Yeah, right.
Братья Прабhu, Харе Кришна, как слышно? Да, хорошо слышно. Нормально, да? Да. А что-то слухи ходят. Вы инициацию получили, нет? Или это... Да, я получил. Да? м, В, Когда? ок- Да, недавно? в октябре. В октябре? А как Да. сейчас зовут? Рати Бушана Дас. Ради Бушина. Рыбо Джа. Харе Кришна. Это лично. Что-то сейчас. Так. О. Итак, у нас сегодня... Как вода не сильно мешает? Нет, не слышно. Не слышно, да? Ну, супер. У нас сегодня шестая песня, третья глава, текст 20-21. ეს ვკითხულობთ მეექვსე სიმღერის მესამე თავის მე-20 და 21 ლექსებს. Так, почитаем санскрит. Сваямбу Нарада Шамбу, Кумара Капило Ману, Прохлада Джанако Бишмо, Балир, Ваясакир, Ваямдва Шяте, Виджа Нимо Дармам Бхагаватам Батия, Бхата, Гухьям, Вишудхам, Дурбадхам, Ям Джантвамритам Ашнутем. Так, комментарий и перевод его божественной милости Абхачара Наравинды Бхактивиданта с вами Шилапрупада. Шилапрупада Ки Джай. Читаем благоприятную молитву. Ом Намо Бхагавате Васудевая. Ом Намо Бхагавате Васудевая. Ом Намо Бхагавате Васудевая. Так, перевод. Истинный закон религии знают Господь Брахма, Бхагаван Нарада, Господь Шива, четверо кумаров, Господь Капила, сын Девахути, Сваямбува Ману, Махараджа Прохлада, Махараджа Джанака, Патриарх Бишма, ну такой перевод, Патриарх всей Руси, Махараджа Бали, Шукадева Госвами и я. О слуги мои, ну, то есть Ямараджа, да, говорит про себя и я. О слуги мои, этот священный закон Бхагавата Дхарма побуждает предаться Всевышнему и любить его. Этот закон не подвластен скверный гун природы. Он сокровенен, и его нелегко понять обычным людям. Но тот, кому посчастливится проникнуть в его смысл, тот час обретает освобождение и затем возвращается домой к Богу. Переведете, да? Хорошо. Или... Переведу. Харман. უფალი ბრაჰმა, ფაგავან ნარადა, უფალი შივა, ოთხი კუმარა, უფალი კაპილა, დევაჰუტის შვილი, სვაიამბუვა მანუ, პრაჰლადა მაჰარაჯა, ჯანაკა მაჰარაჯა, ბაბუა ფიშმა, ბალი მაჰარაჯა, შუკადევა გოსვამი და მე ჭეშმარიტი რელიგიური კანონების მცოდნენი ვართ. ჩემოწვევფასო მსახურებო, ეს ტრანსცენდენტური მცნება ფაგავატა დჰარმა, რომელიც შთააგონებს ადამიანს მიენდოს უფალს და უყვარდეს იგი. მატერიალური ბუნების მოდუსებისგან წაობილწავია.
იგი იდუმალია და ძნელი გასაგები უბრალო მოკვდავთათვის, მაგრამ თუ კაცს ბედი გაუღიმებს და ჩასწუდება მის არსს, იგი უმალვე გათავისუფლდება და ამის შედეგად შინ ღმერთთან დაბრუნდება. Комментарий. В Бхагавад-гите Господь Кришна провозглашает Бхагаватадхарму самой сокровенной религии Сарва Гухьятамам, Гухьят Гухьятарам. Он говорит Арджуне: «Я открываю тебе самую сокровенную религию, ибо ты мой дорогой друг. Сарвадхарман паритяджа мам экам шаранам раджа. Оставь все прочие обязанности и предайся мне». Может возникнуть вопрос: какая польза в законе, который понятен лишь избранным? Однако из слов Ямараджи явствует, что понять этот закон нетрудно, если следовать парампаре, восходящей Господу Брахме, Господу Шиве, 4 кумарам и другим признанным наставникам. Есть 4 цепи духовных учителей. Она берет начало от Господа Брахмы и называется Брахма Сампрадай. Другая Рудра Сампрадая от Господа Шивы, Шамбу. Третья Шиш Сампрадая от богини процветания, Лакшми. И 4 Кумара Сампрадая от кумаров. Тот, кто хочет познать самую сокровенную религию, должен найти прибежище в одной из этих сампрадай. В Падма-пуране сказано: «Сампрадая вихинае мантрасте нишпхала мата». Нишпхала. Мантра и духовное посвящение бесполезны, если не получены от представителей одной из этих 4 сампрадай. В наше время появилось много апас-сампрадай, то есть сложных сампрадай, которые не подкреплены авторитетом Господа Брахмы, Господа Шивы, Кумаров или Лакшми. Эти так называемые сампрадаи лишь обманывают людей. В шастрах сказано, что тот, кто получит посвящение в такой сампрадай, никогда не узнает истинных законов религии и только напрасно потеряет время. კომენტარები. ბჰაგავად-გიტაში უფალი კრიშნა ბჰაგავატადჰარმას ყველაზე იდუმალ რელიგიურ კანონს უწოდებს. სარვა გუჰიატამამ, გუჰიატარამ. კრიშნა ეუბნება არჯუნას: რადგან შენ ჩემი საყვარელი მეგობარი ხარ, მე გამგიმხილ ყველაზე იდუმალ რელიგიას. სარვადჰარმან პარიტიაჯა მამეკამ შარანამ რაჯა. თავიანებე ყველა მოვალეობას და მე მომენდე მე. ვინმემ შეიძლება თქვას, რა აზრი აქვს იმ კანონის ცოდნაც, რომელიც მხოლოდ რჩეულთ ესმის, მაგრამ იამარაჯას ნათქვამის მიხედვით კანონების გაგება შეიძლება პარამპარას თანმიმდევრობითი ჯაჭვის საშუალებით, რომელიც უფალი ბრაჰმას, უფალი შივას, 4 კუმარასა და სხვა აღიარებული დამრიგებელ მოძღვართაგან მომდინარეობს. არსებობს მოწაფეობრივი თანმიმდევრობის 4 ხაზი. ერთი უფალი ბრაჰმასგან იღებს სათავეს, მეორე უფალი შივასგან, მესამე ლაქშმის, ბედის ქალღმერთისგან და მეოთხე კუმარებისგან. უფალი ბრაჰმასგან მომავალ მოწაფეობრივ ხაზს ჰქვია ბრაჰმა სამპრადაია. უფალი შივასგან მომავალს რუდრა სამპრადაია. ბედის ქალღმერთისგან, ლაქშმისგან მომავალს შრი სამპრადაია, ხოლო კუმარებისგან მომავალს კუმარა სამპრადაია. იდუმალებით დაფარული რელიგიის გასაგებად ადამიანმა ამ 4-დან ერთ-ერთ სამპრადაიას უნდა შეაფაროს თავი. პადმა-პურანაში ნათქვამია: სამპრადაია ვიჰინიე мантрес те нишпала мантр. Неправильно написано, как это буквы не видно просто. Мантрაც და სულიერი ხელდასმაც ფუჭია თუ იგი 4-დან ერთ-ერთი აღიარებული სამპრადაის წარმომადგენლისგან არ არის მიღებული. დღეისთვის არაერთი აპა-სამპრადაია, ანუ ცრუ სამპრადაია არსებობს, რომელთაც უფალ ბრაჰმასთან, უფალ შივასთან, კუმარებსა თუ ლაქშმისთან არავითარი კავშირი არ აქვს. ასეთი ეგრეთ წოდებული სამპრადაიები გზას უბნევენ ხალხს.
შასტრებში ნათქვამია, რომ ამგვარ სამპრადაიაში კურთხევის მიღება დროის კარგვაა მხოლოდ, რადგან ამ გზით ჭეშმარიტი რელიგიური კანონების გაგება შეუძლებელია. კომენტარების დასასრული. Om Gena Timirandasya Gyananjana Shalakaya Chakshurmitamina Tasmai Shri Guruve Namaha Shri Chaitanya Manobhistaham Shtattam Yena Bhutale Swayam Rupa Kadamahyam Dadati Swapadantikam Vanchakalpan Tribhayashcham Kripa Sindhubhya Evacham Patitanam Pavanibhyo Vaishnavabhyo Namo Namaha Hey Krishna Karuna Sindhu Dinabandhu Jagatpate Gopisha Gopika Kanta Radha Kanta Namastute Taptana Kanchana Gaurangi Radhe Vrindavaneshwari Vrishabhanu Sutedehi Tanamami Hari Priye Jai Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhara Shri Vasadi Gaura Bhaktavrinda Hare Krishna, Krishna Krishna, Hare Hare, Hare Rama, Rama Rama, Hare Hare. Mukam karoti vachalam, Pangum langaite girim, Yatripatamaham vande, Shri Guru Dinatarinam. Как со связью, Рати, нормально меня слышно? Да, нормально. Нормально. Кришна. Знакомые лица с парами в Тбилиси. Туласи такая большая уже. Класс. Кришна. Так, здесь Ямараджа, Махарадж и Шрила Прабхупада Махараджа объясняют нам важность принятия истинного саду. აქ იამარაჯა მაჰარაჯა და შრილა პრაბჰუპადა გვიხსნიან ჭეშმარიტი სათუს მიღების მნიშვნელობას. В цепи ученической преемственности, которая называется сампрадая, этот саду должен находиться. და ეს სათუ უნდა იმყოფებოდეს მოწაფეობრივ ჯაჭვში, რომელსაც ჰქვია სამპრადაია. Тут перечислены 4 сампрадая. აქ ჩამოთვლილია 4 სამპრადაია. Они немного отличаются друг от друга. ერთმანეთისგან ცოტა განსხვავდებიან. И Господь Чайтанья, мы знаем с вами, да, он взял по одному принципу из каждой сампрадая. და ჩვენ ვიცით, რომ უფალმა ჩაიტანიამ თითო პრინციპი აიღო ყოველი სამპრადაიასგან. И таким образом получилось такой некий конструктор. Господь Чайтанья собрал самое лучшее, и называется наша сампрадая Брама, Мадава, Гаудия сампрадая. და ამგვარად ესეთი კონსტრუქტორი შედგა, უფალმა ჩაიტანიამ აიღო ყველაზე საუკეთესო რაღაცები არჩია და ჩვენ სამპრადაიას ამიტომაც ეწოდება ბრაჰმა მადჰვა გაუდია სამპრადая. Интересно, Иисус Христос какой сампрадай принадлежал? Было бы, конечно, замечательно узнать, но мы, наверное, вряд ли узнаем. საინტერესოა უფალი იესო ქრისტე რომელ სამპრადაიას მიეკუთვნებოდა, კარგი იქნებოდა გაგოგო, მაგრამ ალბათ გაგვიჭირდება ამის გაგება. И нам с вами очень повезло, что мы приняли прибежище у Шрила Прабхупады. ჩვენ ძალიან გვიმართლა, რომ შრილა პრაბჰუპადასთან მივიღეთ თავშესაფარი.
потому что, слушая его, читая его книги, комментарии, можно понять, что это чистый преданный. რადგან მისი მოსმენით მისი წიგნებისა და კომენტარების კითხვით ჩვენ შეგვიძლია მივხვდეთ, რომ ის წმინდა ერთგულია. Кто такой чистый преданный? Господь Чайтанья, помните, когда он был еще в подростковом возрасте, он все время ходил и строил из себя такого пандита, ну как фарисеи, знаете, книжники. და ვინ არის წმინდა ერთგული? ჩვენ ვიცით უფალი ჩაიტანია, როცა პატარა იყო, დადიოდა და პანდიტად წარმოიდგენდა ხოლმე თავს წიგნობრად, მეწიგნად. То есть он играл роль такого, ну, непреданного. Ходил со всеми, спорил. Вот. ის არაერთგულის როლს თამაშობდა, ყველას ეკამათებოდა. И тогда, в принципе, в Бенгалии все этим и занимались. Они просто встречались друг с другом, ну, просто чтобы поспорить, изучали Писание, просто чтобы доказать, какой я знаток, какой я пандит, лучше, чем ты. და ისინი იმ დროს ზუსტად ამას აკეთებდნენ. ბენგალიაში ისინი დადიოდნენ პანდიტები და ერთმანეთს იმიტომ ხვდებოდნენ, რომ ერთმანეთისთვის უბრალოდ ეკამათათ და დაემტკიცებინათ, ვინ უფრო მაგარი მცოდნე იყო წმინდა წერილების. Но когда Господь Чайтанья встретил духовного учителя Ишвара Пури, მაგრამ როდესაც უფალი ჩაიტანია სულიერ მოძღვარს იშვარა პურის შეხვდა, когда они обнялись, Господь Чайтанья, он преобразился. Все не могли поверить, что Господь Чайтанья, он настолько преобразился, стал чистым преданным сразу же. როდესაც ისინი ერთმანეთს გადაეხუნენ, უფალი ჩაიტანია სრულიად შეიცვალა, გარდაისახა, უცბად წმინდა ერთგული გახდა. И что Господь Чайтанья стал делать? Что чистые преданные делают? Он перестал спорить, там, логикой там, пользоваться для себя, чтобы себя как-то, да, там, проявить кого-то там, над кем-то возвыситься. Он стал делать две вещи в основном. Он всегда воспевал святые имена. И второе, он говорил только о Кришне или то, что связано с Кришной. და ამის შემდეგ უფალი ჩაიტანია როგორ იქცეოდა, ის მას აკეთებდა, რასაც წმინდა ერთგულები აკეთებენ. ის აკეთებდა, ანუ ის აღარ იყენებდა ლოგიკას იმისთვის, რომ თავის საკუთარი თავი წარმოეჩინა, ის აკეთებდა მხოლოდ ორ რამეს. პირველი ის წმინდა სახელებს გალობდა, სანკირტანით იყო დაკავებული და მეორე საუბრობდა მხოლოდ კრიშნაზე ან რაც კრიშნასთან იყო კავშირში. То есть Господь Чайтанья — это такая живая наглядная инструкция, как должен себя вести преданный, чистый преданный. უფალი ჩაიტანია არის ცოცხალი ინსტრუქცია თუ როგორ უნდა იქცეოდეს წმინდა ერთგული. Есть Аштакалия Лила Смарана Господа Чайтаньи Махапрабху. Там описывается его как бы день весь. არის აშტაკალა ლილა უფალი ჩაიტანიას მაჰაპრაბჰუს სმარანას და იქ მთელი მისი დღე არის აღწერილი. И если почитать ее, там понятно, что основное время Господь Чайтанья, ну, понятно, он просыпается, там, пока умылся, пока там то все, это быт. Но основное время он сразу же встречался с преданными, и они читали и воспевали святые имена вместе. და ჩვენ იქ ვნახავთ, რომ გასაგებია ის დგებოდა იბანდა და ყველაფერი, მაგრამ ძირითადად რასაც აკეთებდა ერთგულებს ხვდებოდა და ერთად კითხულობდნენ და მღეროდნენ. И также Господь Чайтанья хотел, чтобы наставления его духовного учителя Ишвара Пури, они также проявились. И поэтому он сказал своим преданным, своим спутникам: пожалуйста, также идите на улицу и начинайте вдохновлять других воспевать святые имена. მაგრამ მას ასევე სურდა, რომ თავისი სულიერი მოძღვრის იშვარა პურის დარიგებებიც გამოვლენილიყო. ამიტომაც თავის თანამგზავრებს უთხრა, რომ თქვენც გადით ქუჩაში და იმღერეთ წმინდა სახელები, რომ სხვებმაც იმღერონ.
Потому что Ишапури, его духовный учитель, он сказал, Господу Читание, Тумара Мурка, Нахика, Виданта Адикара, Кришна Нама, Джапасада, Эй Мантрасара. Он сказал ему, Тумара Мурка. Мурка на санскрите это глупец. რადგან იშვარაპური მფალმა ჩაიტანიას უთხრა ტუმარა მურკა სანსკრიტზე არის სულელი. У меня у друга кошка, ее звали Мурка. ჩემ მეგობრის კატას ერქვა მურკა. Вот. И, ну, в принципе, нормальное имя для кошки. Вот. И когда я видел эту кошку, я всегда вспоминал этот стих. ნორმალური სახელია კატისთვის პრინციპში და როცა ამ კატას ვხედავდი, სულ ეს ლექსი მახსენდებოდა. Кошка была таким неким удипаном хорошим, чтобы вспоминать о Кришне. კარგი საშუალება იყო ეს კატა კრიშნასთან გახსენების. И Тумара Мурка Нахика Виданта Дикара. То есть ты глупец, он сказал читание Махапрабху, ты не способен изучать Виданту. მან უთხრა უფალ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს, შენ სულელი ხარ, არ შეგიძლია ვედანტას შესწავლა. Поэтому ты должен всегда повторять святое имя Кришны. В этом суть всех гимнов, всех писаний священных. ამიტომაც შენ ყოველთვის უნდა იმეორო კრიშნას წმინდა სახელი და ამაშია ყველა ჰიმნის და ყველა ვედური წერილის არსი. То есть если мы с вами еще не всегда повторяем святые имена, не сделали на этом акцент в своей жизни, то, значит, мы еще не поняли, в чем суть священных писаний, о чем нам священные писания хотят сказать. თუ ჩვენ სულ წმინდა სახელებს არ ვიმეორებთ და ამაზე არ გავაკეთეთ აქცენტი, ჩვენ ცხოვრებაში ამაზე არ ვაკეთებთ აქცენტს, ესე იგი ვერ გავიგეთ, რის თქმა უნდა ჩვენთვის წმინდა წერილებს. То есть в идеале надо жизнь так организовать свою, чтобы у нас было достаточно времени, чтобы встречаться с преданными, чтобы читать о Господе и воспевать святые имена Его. იდეალში ჩვენი ცხოვრება ისე უნდა მოვაწყოთ, რომ საკმარისი დრო გვქონდეს ერთგულებთან შეხვედრად მათთან ერთად კითხვის და წმინდა სახელის გალობისთვის. Потому что так уж случилось, что в Кали-югу движение читания Махапрабху это Санкиртана, Харинама Санкиртана Яги. მაგრამ რადგან ასე მოხდა, რომ კალის ეპოქაში უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მოძრაობა, санкиртанас მოძრაობა. Вот. Это легко ощутить, когда преданные начинают воспевать вместе. Да, вот на воскресной программе, особенно, когда много преданных, вот, сразу же ты забываешь про все какие-то трудности, сразу невежество и страсть, они как бы отступают. მარტივად შეგიძლია ეს შეიგრძნო, როდესაც ერთგულები გალობენ მაგალითად კვირის პროგრამაზე მიდის კირტანი, მაშინ მოხდები, რომ უგუნურება და ნების მოდუსები მაშინვე უკან იხევს და მაშინვე გრძნობა მას. И преданные такие сразу счастливые становятся, светятся. და ერთგულები მაშინ უბედნიერები ხდებიან და ანათებენ. Всех хочется обнимать. ინდა ყველას ჩაეხუტო. А когда этого долго нету, то начинается такая, знаете, рутина, все скучно, критиковать всех хочется, ходишь такой с тучей над головой. როცა ეს დიდხანს არ არის, მაშინ გინდა ყველა კრიტიკო, დადიხარ ესეთი თავით. Поэтому нужно преданным, Шрила Прабхупада хотел, чтобы мы были умелыми во всем, да, преданным нужно учиться готовить вкусный прасад для Господа, учиться хорошо давать лекции, ну, как бы излагать философию, вдохновлять других, да, учиться, ну, давайте пока это переводим. შრილა პრაბჰუპადას უნდა რომ ერთგულები ყველაფერში მაგრები ყოფილიყვნენ, კარგად ესწავლათ პრასადის გამზადება, კარგად ესწავლათ ფილოსოფია ლექციების კითხვა, რომ კარგად ჩამოაყალიბო ფილოსოფია ლექციებში. Научиться поклоняться божествам, хорошо их одевать, да, и как арчану совершать. ის როგორ შეასრულო არჩანა კარგად, ისწავლო ხაებების თაყვანისცემა, каргад ისწავლო მათი ჩაცმა. Научиться хороший киртаны петь. ისწავლო კარგი კირტანების სიმღერა. Ну, хотя бы в ритм научиться вот караталы, мридангу, гармошку, хотя бы чуть-чуть, чтобы мы могли участвовать в киртане, вдохновлять других тоже. ოდნავ მაინც რომ ისწავლო რიტმში კარატალის მრიდანგის დაკვრა, ოდნავ მაინც რომ შეგვეძლოს მონაწილეობის მიღება და სხვების გამხნევებაც. Это несложно на самом деле.
несложно. ეს Любого преданного სინამდვილეში არ არის. спросить, ეს სინამდვილეში რთული არ вам არის. покажет. ნებისმიერ ერთგულს რომ სთხოვოთ, გაჩვენებთ. Хотя просто караталы взять и освоить караталы. უბრალოდ კარატალები მაინც რომ აიღოთ და ის შეისწავლოთ. И на гармошке пару мелодий, и уже достаточно будет. რამდენიმე მელოდია განმოშკაზე და საკმარისი იქნება. Таким образом, мы себя вовлекаем больше в воспевание святых имен. Нас преданные будут просить: о, Прабу, ამგვარად вы же умеете на гармошке, давайте киртан споете. ამგვარად ჩვენ ამით სხვებსაც ვამხნევებთ რომ ჩაერთონ წმინდა სახელში ჩვენს უგეთყვიან პრაფუ შენ ხომ იცი სიმღერა მოდი დაუკარი. Или о, Прабу, вы же умеете на караталах, давайте поближе садитесь, ან сыграйте. ან ო პრაფუ თქვენ ხომ იცით კარატალებზე დაკვრა მოდი ახლო დაჯექით და დაუკარით. И нам уже не уйти так просто будет с киртаном, у нас уже ответственность есть. და ჩვენ ასე Попросили. მალე ვერ წავალთ კირტანიდან უკვე პასუხისგებლობა გთხოვეს დაკვრა. А чем больше мы воспеваем святые имена, особенно в обществе преданных, тем больше наше сердце очищается. და რაც უფრო მეტად გალობთ წმინდა სახელებს განსაკუთრებით ერთგულთა გარემოცვაში, მით უფრო მეტად იწმინდება ჩვენი გული. Нам становится очень все понятно и близко, что здесь в Бхагаватам говорится. ჩვენთვის ყველაფერი გასაგები და ახლო ხდება ის ყველაფერი, რაც ბაგავატამშია ნათქვამი. Наше духовное тело постепенно проявляется тоже. ჩვენი სულიერი სხეულიც თანდათან ვლინდება. Мы вспоминаем, кто мы в духовном мире, ჩვენ ვიხსენებთ ვინ ვართ სულიერ სამყაროში. какое у нас тело, сколько нам лет, რა სხეული გვაქვს, რამდენი წლის ვართ, где мы живем, სად ცხოვრობთ, какое наше служение основное. რომელია ჩვენი ძირითადი მსახურება. Вспоминаем нашу вечную команду друзей, с которыми мы постоянно служим вместе. ვიხსენებთ ჩვენს მარადიულ ჯგუფს, მეგობრებს, რომლებთანაც ერთად მსახურობთ მუდმივად. Ну, то есть таких на одной волне, так сказать, one-minded devotees, да, на одной волне. იმ ერთგულებს, რომლებთანაც ერთ ტალღაზე варთ. Даже в духовном мире все служат Кришне в разных настроениях. В соответствии с этим настроением они формируются в такие команды, кучки. Они живут даже раздельно немножко друг от друга. სულიერ სამყაროში სხვადასხვა განწყობებით ემსახურებიან კრიშნას და ამ განწყობის შესაბამისად სხვადასხვა ჯგუფები ყალიბდება. И они собираются все вместе вот так вот, как вот мы на праздниках в храмах собираемся, вместе служим, да, вот. და ისინი ყველა ერთად იკრიბება, როგორც ჩვენ ვიკრიბებით ტაძარში ერთად მსახურობთ. Но они друг друга уважают, любят, потому что они понимают, что все так или иначе служат Кришне, радуют его. მაგრამ ისინი ერთმანეთს პატივს უსცემენ და უყვართ ერთმანეთი, რადგან ისინი ხვდებიან, რომ ყველა ასე თუ ისე კრიშნას ემსახურება და მას ახარებს. Да, этот преданный, может быть, он мне не нравится, но он Кришне нравится. Он служит, допустим, божествам, так как я не могу послужить. Или он киртан поет так вот, чтобы, ну, я не могу так петь. Или он просад готовит такой, что, ну, я вот так не могу приготовить. А столько человек постоянно готовить, ну, я не смогу, я помру просто. ეს ერთგული შეიძლება მე არ მომწონდეს, მაგრამ ეს კრიშნას მომწონს, რადგან ის ისე ამზადებს, რომ მე ვერ გავამზადებდი, ის ისე ეთაყვანება ღვთაებებს, რომ მე ვერ ვეთაყვანები მასე, ან ისე ემღერის კირტანს, რომ მე ვერ ვიმღერებდი. Да, но все эти преданные, они собираются вместе и воспевают святые имена, читают о нем, слушают о нем. Это общая практика для Кали-юги. და ყველა ეს ერთგული იკრიბებიან ერთად მღერიან წმინდა სახელებს, კითხულობენ მის შესახებ, ეს საერთო პრაქტიკაა კალის ეპოქისთვის. В этот век очень простой метод. Просто воспевайте святые имена вместе, собирайтесь. Устали, идите, отдохните. Отдохнули, проголодались, вкусите просада. Вот, силы появились, опять идите, воспевайте вместе. Читайте о Кришне. ამ ეპოქაში ძალიან მარტივი პრაქტიკაა. მიდით იგალობეთ ყველა ერთად დაიღალეთ, დაისვენეთ, თუ მოგშურდათ, შეჭამეთ პრასადი, შემდეგ ძალებს რომ მოიკრებთ, კიდევ მიდით და გააგრძელეთ გალობა. Может быть, есть какие-то вопросы уже у кого-то появились, можно обсудить.
Ვინმეს Или я могу რაიმე дальше კითხვები еще почитать текст. გაჩნდა, გაუჩნდა, შეგიძლია დასვათ და განვიხილოთ. ან შემიძლია გავაგრძელოთ ტექსტის კითხვა. Комментарий, может быть, кто-то тоже хочет чем-то поделиться. იქნებ ვინმეს რამით დამატება უნდა კომენტარების. То есть в этом стихе нас вдохновляют найти истинного духовного учителя, который даст нам, который дает нам истинное понимание и цель жизни. ამ ლექსში ჩვენ გამხნევებენ, რომ ვიპოვოთ ჭეშმარიტი სულიერი მოძღვარი, რომელიც მოგცემს ჭეშმარიტ ცოდნას, ცხოვრების მიზანს. Также духовный учитель скажет нам, что Югадхарма в этот век — это воспевать святые имена Господа, Махамантру, в частности. ასევე სულიერი მოძღვარი გვეტყვის, რომ ამ ეპოქაში ძირითადი პრაქტიკა არის წმინდა სახელების გალობა მაჰამანტრასი. Точнее, не в частности, а в приоритете Махамантра. მაჰამანტრას გალობა პრიორიტეტშია ამ ეპოქაში. Он нам объяснит, с каким настроением нужно воспевать. ის ჩვენ აგვიხსნის, რა განწყობით უნდა ვიგალობოთ. Не то, что я воспеваю с настроением что-то взять постоянно у Господа. Дай мне то, дай мне это. იმ განწყობით კი არ უნდა ვიგალობოთ, რომ უბრალოდ უფასო ვეუბნებით იმ განწყობით, რომ მომეცი ეს, მომეცი ის, მომეცი. Как это есть, да? Джай Джагадиша Хари, красивая жена, цветной ТВ. Джай Джагадиша Хари. Ну, не так мы вот воспеваем святые имена. ასე არ ვგალობთ წმინდა სახელს, ჯაი ჯაგადის შაჰარი, ლამაზი ცოდი, ფერადი ტელევიზორი, ჯაი ჯაგადის შაჰარი. Не так мы воспеваем. Господь Чайтанья, Шрила Прабхупада, наша группа Рампара, они говорят, что и так Господь нам все дает. Все, что нам положено, нашу долю нам дает. უფალი კრიშნა ჩვენი გურუ პარამპარა გვეუბნება, რომ უფალი სადაც ყველაფერს მოგცემს, რაც გჭირდება. И Вишапанишат тоже, да, в первой мантре говорится, что Господь каждому живому существу дает его долю. И не нужно посягать на чужую. Шришо Панишатში ნათქვამია, რომ უფალი ყოველ ცოცხალ არსებას თავის წელს აძლევს პირველივე ლექსში და არ უნდა სხვების წილი არ უნდა აიღო. И вот теперь вопрос к преданным, ко всем, не стесняйтесь, как всегда, по традиции. Хочу, чтобы все включились. Как вы думаете, что значит... давайте переведите. ახლა ერთგულებს ტრადიციულად მინდა კითხვა დაუსვა, მინდა ყველა შემოგვიერთდეს, რას ფიქრობთ? Что значит, или точнее, как понять, что я посягаю на чужую долю? Что вот это уже не моя доля. როგორ უნდა მივხვდეთ, რომ მე უკვე სხვის წილს ვიღებ და ეს უკვე ჩემი წილი არ არის, ეს მე არ მეკუთვნის. რას ფიქრობთ? То есть вот есть моя доля, а есть не моя доля. И как понять, что я уже какую-то не свою долю залез? არის ჩემი წილი და არ არის ჩემი წილი და როგორ გავიგო, რომ მე უკვე სხვის წილში შევედი? Харе Кришна, но если берем больше, чем нуждаемся. Имაზე მეც ვიღებთ, ვიდრე გვჭირდება. Наверное. А как понять, что я беру больше, чем нуждаюсь? Ведь я-то могу думать, что мне столько и нужно, мне меньше не нужно. როგორ გავიგო, რომ მე უფრო მეც ვიდრე მჭირდება? Должно быть не на хранение. Еще раз. Это должно быть как-то разовое употребление, а не на хранение. ერთჯერადად უნდა გამოვიყენოთ და არ უნდა შევინახოთ. Но это у брахмачари больше так. Грихаска он должен накапливать. Если грихаска будет жить как саньяси, он так не протянет. Его жена скажет: ты что, я тебе сейчас ягью ашвамедху устрою. ეს სანიასა უნდა ბრაჰმაჩარი უნდა იცხოვროს ასე გრიჰასთან, თუ ასე იცხოვრა არ გამოვა. მან უნდა დააგროვოს. Обманом
купить. Ну, это вайши даже не обманываться. Не знаю. Ну да, Хорошо, ну еще логично. кто-то, давайте еще кто-то. Логично, потому что Афина, нам ну, если, например, я могу что-то купить за неделю, я же не буду не совсем умным, если каждый день буду идти в базар, например, это покупать. Ну да. Ну, я понял, о чем Дая Матаджи говорит, да. Ну, давайте еще послушаем кого-то. Мои поклоны, Хари Кришна. Харе Кришна. Ну, это, наверное, когда в твоем желании очень много страсти, невежества, и ты хочешь, или ты, ну, желаешь того, чего тебе, ну, как бы не суждено, и в этом желании очень много страсти. У меня этого нет, но я это очень хочу. Чрезмерные усилия, если прикладываем, наверное. Вот, да, Матаджи, спасибо. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ მე თუ რაღაც ძალიან მინდა არ მაქვს, მაგრამ ძალიან ბევრ ძალისხმევას გავწევ, რომ ეს რაღაც მოვიპოვო, ძალიან ბევრი რაჯაგუნა არის ჩემს შიგნით ეს მამოძრავებს. Кто-то еще, может быть, хочет? იქნებ კიდევ ვინმეს უნდა რამის თქმა. В принципе, да, правильно преданные уже какие-то грани осветили. Страсть, она в итоге погружает нас в невежество. То есть мы вот увидели, не знаю, реклама iPhone, какой там сейчас, 24-й, и все, и стоит он там 150 тысяч, и мы такие, о, надо, а денег у меня нет. Что делать? Надо кредит, надо потом работать много. И что происходит? Переводить пока. პრინციპში ერთგულებმა უკვე რაღაც მომენტები გაანათეს, მაგალითად მე ვხედავ iPhone 14-ს და მე ვამბობ, მე ძალიან მინდა, მაგრამ ფული არ მაქვს, რა შეიძლება გავაკეთო? მოდი ახლა კრედიტს ავიღებ, რომ ეს და მე ბევრს ვიმუშავებ, რომ ეს ვიყიდო. И вот мы идем, берем кредит, не дай бог. და ღმერთმა არქნას მივდივართ, ვიღებთ კრედიტს. Нам нужно работать еще больше, чтобы отдать его. კიდევ მეტი უნდა ვიმუშაოთ, რომ ეს კრედიტი გადავიხადოთ. Потом люди не могут отдать этот кредит, берут другой, чтобы покрыть первый кредит. შემდეგ ადამიანები ვერ იხდიან ამ კრედიტს, სხვა კრედიტს იღებენ, რომ ეს პირველი კრედიტი დაფარონ. И нужно работать еще больше теперь. და ახლა კიდევ უფრო მეტი უნდა იმუშაო. И в итоге человек, вот как понять, что я беру свое, я начинаю забывать цель человеческой жизни. ისე შეგვიძლია მივხვდეთ, რომ მე უკვე ჩემსას არ ვიღებ, როცა უკვე მე მავიწყდება ადამიანის ცხოვრების მიზანი. У меня слабеет садана. მისუსტდება სათანა. То есть я уже просыпаюсь поздно, не могу лечь рано, у меня постоянно беспокойство в уме, бессонница, начинает здоровье сыпаться. Вიან ვიძინებ, ადრევე რუდგები, უძილობა მაქვს, მიენგრევა ჯანმრთელობა. Куча проблем, какие-то люди, непонятно, кредиторы начинают мне доставать, в общем. ბევრი პრობლემები მაქვს, კრედიტორები მაწუხებენ. Поэтому Шрила Прабхупада, он советовал нам простую жизнь, возвышенное мышление. ამიტომაც შრილა პრაბჰუპადა გვირჩევდა უბრალოდ ცხოვრებას და ამაღლებულ აზროვნებას. То есть я должен в приоритете ставить садану, общение с преданными. Приоритетში მე უნდა მქონდეს სათანა, ერთგულებთან ურთიერთობა. Бхактивинода Тхакур, он для нас такую формулу дает. Бхактивинода Тхакура გვაძლევს ასეთ ფორმას. Первое – это здоровье. პირველი არის ჯანმრთელობა. Потому что если не будет здоровья, ну, мы даже служить не сможем. რადგან თუ ჯანმრთელობა არ გვექნება, მსახურებასაც ვერ შევძლებთ. У всех, наверное, есть опыт, когда мы болеем или там в больнице лежим, очень тяжело джапу повторять. ალბათ ყველას გაქვთ გამოცდილება, როცა ავატყობობთ ან სავატყობოში წევხართ, ძალიან რთულია ჯაპის გამეორება. Или когда зуб болит, я помню, зуб болел, ой, вообще, какая-то мантра, там быстрее думаешь, где стоматолог. ან მახსოვს კბილი მტკიოდა ძალიან და ვფიქრობ ამ დროს რა ის მანტრა
სად არის სტომატოლოგი, რომ ვნახო ბიპოვო. Потом, значит, после здоровья, то есть нужно здоровье поддерживать, тело не в тамасе, нужно поддерживать его в хорошем состоянии в таком. და ეს არის ჯანმრთელობა, რომ სხეული ტამასში კი არ უნდა იყოს, კარგ მდგომარეობაში უნდა შეინარჩუნო. То есть пробежки, прогулки на природе, не знаю, зарядка, ну, правильное питание. სეირნობა, სირბილი, სეირნობა ბუნებაში, ვარჯიში, სწორი კვება. То есть постоянно нужно в аскезе содержать тело. სხეული ყოველთვის ასკეზაში უნდა ქონდეს. Благостной аскезе. სათნოების სწორ ასკეზაში. Второе – это садана. მეორე არის სათანა. То есть я хочу пораньше встать, значит, мне нужно пораньше лечь, чтобы вычитать мантру, молитвы, Бхагаватам почитать с преданными, обсудить. ადრე უნდა ავდგე, ანუ მე ადრე მჭირდება რომ დავწვე და რადგან ადრე რომ ავდგები, მანტრას წავიკითხავ, ჩემს წრეებს ერთგულებთან განვიხილავ Бхагаватамს. И третье – это выполнять свои обязанности в соответствии с нашей варнашамой, да. Вот если я семейный человек, у меня есть какие-то обязанности, вот, чтобы все эти обязанности были закрыты. Хорошо. მესამე არის ჩემი მოვალეობები შევასრულო ვარნაშრამას მიხედვით. მე მაგალითად თუ მე ოჯახი ვარ, ოჯახისთვის ჩემი მოვალეობები შევასრულო, ეს ყველაფერი მოგვარებული მქონდეს. И потом уже, когда мы все у нас вот это закрыто, у нас и здоровье тела, да, мы зарядочку сделали, все, и у нас и джапа, и бхагават там, и у нас обязанности какие-то закрыты, там, покушать, просад предложен, дома чисто, там, ну, так далее, там, семья накормлена, все, жена как бы более-менее удовлетворена, вот. И, значит, четвертое – это уже служение какое-то мы берем в храме, не знаю, ну, по-разному. და როცა ყველა ჩემი მოვალეობა იქნება შესრულებული, ცოლი ასე თუ ისე კმაყოფილი ოჯახში ყველაფერი დალაგებული, შემდეგ მე ვიღებ რაიმე მსახურებას, მაგალითად ტაძარში ავიღო შემიძლია რამე მსახურება. Если вот эти все вещи соблюдать, то мы естественным образом будем думать, так, мне вот сейчас работу предложили, да, денег много, но вот у меня все это будет сыпаться тогда. И здоровье, и садана, и мои отношения с близкими, и вообще служения не будет никакого тогда. Зачем мне эта работа нужна? Пусть лучше работа будет попроще, у меня будет зато время на все на это. შემდეგ მაგალითად მე როცა შემთავაზებენ სხვა სამსახურს, რომელშიც უფრო მეტი ენერგიის დახარჯვა მომიწევს დროის და მაგრამ უფრო მეტი ფული იქნება, მე ვფიქრებ, რა თქმა ეს ამდენი ფული თუ ამ ეს სამსახური ყველა დროს დამაკარგვინებს და ამ ყველაფერს ვეღარ შევასრულებ. Да, надеюсь, это, в принципе, несложно. Я думаю, может быть, кто-то хочет вопрос или комментарий, что-то сказать. Пожалуйста, давайте, время еще есть у нас. ეს რთული არ არის, თუ ვინმეს უნდა კომენტარი ან შეკითხვა აქვს. Вот Шиби Прабу, Харе Кришна. Не слышно. Не слышу. Микрофон надо включить. Харе Кришна. У меня вопрос вот, на ваш комментарий по поводу гуны страсти. То есть гуна страсти, она сводит в невежество. Вот. А как же, допустим, если вот семьянин грехаска, да, то есть ему необходимо обеспечить свою семью, необходим там, дом, там, питание, одежда, какой-то досуг. И именно закрытие этих потребностей, оно позволяет дальше развиваться духовно. То есть получается, в этом случае как бы страсть нам помогает. Вот. Что вы скажете на это? თქვენ თქვით რომ ნების მოდუს უმეცრებაში გადავყავართ, მაგრამ თუ ადამიანი მეოჯახია და სჭირდება რომ ოჯახი შეინარჩუნოს, ამ შემთხვევაში ეს ნების მოდუსი გვეხმარება რომ ვიმუშაოთ მაგალითად. და ამაზე რა სიტყვით? Безусловно, страсть, она, без страсти мы ничего не сможем. Она, конечно, особенно здесь, на средних планетах, превалирует.
რა თქმა უნდა, ნებისმოდულის გარეშე ნებისმოდულის საჭიროა მის გარეშე ვერ შევძლებთ ვერაფერს განსაკუთრებით აქ შუა საშუალედო პლანეტებზე აქ უფრო მომატებულია ნებისმოდუსი. Но мы говорили в контексте того, что когда страсти становится слишком много, мы берем кредиты, начинаем упахиваться, урабатываться, у нас не хватает сил, мы приходим, как Высоцкий поет, да, ну ладно, не буду, домой, и у нас ни на что не хватает сил, и даже встать рано и выполнить свои обязанности, садхану, то вот это уже приводит к невежеству. მაგრამ ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, როცა უკვე ნებისმოდუსი არის ძალიან ბემეტი ჩვენში და ვცდილობთ რაღაცის ვიყიდოთ, რაღაც რაც არ შეგვიძლია ავიღოთ კრედიტები და ასე შემდეგ და ეს გვავიწყებს უბრალოდ ჩვენს სათანას. То есть нужно всегда, ну как бы преддействие есть такой термин, нужно всегда задумываться, а что вот в будущем, да, мне это принесет, вот то, что вот сейчас я буду там чем-то заниматься. ყოველთვის უნდა დავფიქრდეთ, ეს რას მომიტანს მომავალში, თუ რამით დავკავდები მაგალითად სამმავლოდ. Потому что сейчас в Кали-югу столько разных работ, столько всего, вот именно по раху, вот по, вот, как это сказать по-русски-то, по вот этой вот такой демонической энергии дается нам. რადგან კალის ეპოქაში იმდენი სამუშაოებია რახუთი, ანუ დემონური ენერგიით გვეძლევა ეს ყველაფერი. Поэтому преданным нужно быть очень осторожным. Прабхупада хотел, чтобы грехаски, да, они как-то жили вместе на земле, самодостаточно не зависели вот от этого демонического общества, потому что очень сложно с материалистами, в принципе, работать, это очень сложно. რადგან პრაბჰუპადას ამიტომაც უნდოდა რომ ერთგულები დამოუკიდებლები იყვნენ ყველაფრით, არ იყვნენ დამოუკიდებული ამ საზოგადოებისგან, რადგან მატერიალურ საზოგადოებაში ურთიერთობა ძალიან რთულია. Да, поэтому, чтобы вот в такую страсть, в невежество не скатиться потом, нужно, чтобы у нас было много общения с преданными, служение, какое-то ответственность. ამიტომაც იმისათვის რომ ისეთი უნების მოდუსში არ ვიყოთ, რომ შემდეგ უმეცრებაში ჩავვარდეთ, საჭირო ბევრი ურთიერთობა გქონდეს ერთგულებთან. Такое вдохновляющее общение, вот преданные, которые идут вот как бы и нас вдохновляют, они должны быть обязательно в нашей жизни. გამამხნევებელი ურთიერთობა უნდა იყოს, ანუ ერთგულები, რომლებიც მიდიან და ჩვენს გამხნევებენ, ეს აუცილებლად უნდა იყოს ჩვენს ცხოვრებაში. Да, как-то раскрыл или может еще можно углубиться? Да, спасибо. То есть, как я вас правильно услышал, нам необходимо, так скажем, одухотворить нашу как бы гуну страсти посредством общения с преданными, служения, и тогда мы не будем погружаться в невежество. უნდა გავასულიეროთ ჩვენი უნების მოდუსი ერთგულებთან ურთიერთობით, რომ შემდეგ მეცრებაში არ ჩავვარდეთ. Да, есть, допустим, пример такой, да, вот если взять таких чистых преданных, допустим, Шрила Прабхупада, там, не знаю, то же самое Арджуна, который не то, что там гуны страсти, а он убивал, это же в невежестве, правильно, убийство. დიახ, რადგან გვაქვს მაგალითები, მაგალითად შრილა პრაბჰუპადა, არჯუნა მაგალითად კლავდა და ის მოკლა არათუ ნებისმოდუსში, არამედ უმეცრებას მოდუსში. Но внешне мы действуем как шатри, допустим, как Арджуна, да, это страсть. ანუ გარეგნულად ჩვენ მოქმედებთ როგორც ქშატრია, მაგალითად როგორც არჯუნა, ის უგუნურება გარეგნულად. Но внутри наше сознание, оно всегда подключено к Кришне, йога. У нас всегда, знаете, такая как бы Wi-Fi такой подключен наверх. მაგრამ შინაგანად ჩვენი ცნობიერება ყოველთვის დაკავშირებულია კრიშნასთან, როგორც Wi-Fi დაკავშირებული. ზემოთ. Поэтому чистый преданный, он трансцендентен, он действует, да, действует в материальном мире горизонтально, в разных гунах, но сам он не оскверняется этими гунами, потому что у него всегда сознание находится там, с Кришной. ამიტომაც მინდა ერთგული მოქმედებს მატერიალურ სამყაროში სხვადასხვა გუნებში, მაგრამ თვითონ არ ბინძურდება ამ გუნებით, რადგან თვითონ კრიშნასთან არის კავშირში. Поэтому очень Нарада Муни, он говорит, как я могу уровень преданных определять? Нет, это нереально, потому что, я могу ошибиться, это будет оскорбление. Внешне вот мы видим, преданный он там, Шрила Прабхупада работал, да, в аптеке,
его духовные братья, ну, как бы, ну, какой-то грехаска там. ამიტომაც ნარადამუნია ამბობს, როგორ შემიძლია მე განსაზღვრო ერთგულის დონე, რადგან გარეგნულად მაგათაც შრლა პრაბჰუპადა აფთიაქში მუშაობდა, როცა მე ოჯახი იყო და მის სულიერებს მე უყურებდნენ, რა ვიცი, უბრალოდ გრიხასთან უბრალოდ. Или Коловечий Шихар продавал всякие там штучки, там, по-моему, да, из банановых листьев, что-то там, я уже не помню, что он продавал. Это чистые преданные все. კალავეჩაში შეხარა წყილი და ბანანის ფოთლებს და ის, მაგრამ წმინდა ერთგული იყო. Поэтому нужно всегда быть смиренным, Дай Бог, что-то мы там ляпнем. Зачем это все надо? Это с гордости просто мы можем. ამიტომაც თავმდაბალი უნდა ვიყოთ ყოველთვის, ვიღაცა შეიძლება არასწორად გამსვლელოთ, არასწორად თქვა რაღაც და შეიძლება შეგვეშალოს, რაც შარაში გვჭირდება. Да, это как раз-таки тоже из гуны страсти, когда мы хотим нахапать то, что нам не суждено по судьбе, вот, как бы урвать у Кришны, да, оторвать это, кредит взять, еще что-то там урвать, и так как качества у нас еще нету, поэтому Кришна нам это и не давал, мы возгордимся, скорее всего, этим. Там ჩვენ ის იგივეა, მაგალითად, როდესაც რაღაც მინდა მივიღო ვიღებ კრედიტს, რომ ავიღო, მაგრამ კრიშნა ჯერ არ მაძლევს ამას, რადგან ჯერ არ მაქვს საკმარი ის თვისებები და ჩვენ მერე ამით გავამაყდებით. Поэтому нам Кришна, может быть, еще пока не дает всего, что он хочет дать позже. ამიტომაც შეიძლება კრიშნა ჯერ არ გვაძლევს იმას, რისი მოცემაც მოგვიანებით უნდა ჩვენთვის. Потому что он знает, наверное, что у нас там в сердце еще какие-то есть желания, вот, что мы, может, как-то это использовать не так, как он хочет, Кришна. რადგან მან იცის, რომ გულში გვაქვს სურვილები და ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ არასწორად, ისე არა, როგორც კრიშნას უნდა. Поэтому нам по чуть-чуть дает и по чуть-чуть открывает тоже какие-то духовные истинные реализации, чтобы мы не возгордились и не пали потом. ამიტომაც კრიშნა ცოტ-ცოტას გვაძლევს და ცოტ-ცოტას გვიხსნის ეს სულიერ რეალიზაციებს, რომ არ გავამაყდეთ და შემდეგ არ დავეცით. Поэтому, когда такое у преданных видение есть, им очень легко отказываться от каких-то навязчивых майей идей, вот, и всегда держать фокус на самых главных вещах. ამიტომაც ერთგულს მარტივად შეუძლია, როდესაც პარად დგას, მარტივად შეუძლია უარი თქვას ამ მაიასთან თავდაყოლ იდეებზე და კონცენტრირებას კრიშნაზე. Помните, видео такое есть, Шрила Прабхупада сидит, Шрила Прабхупада на мриданге играет в звукозаписывающей студии. არის ერთი ვიდეო, Шрила Прабхупада ჩამწერს სტუდიაში უკრავს მრიდანგაზე. И говорит, мой отец всегда хотел, чтобы я вот такой был. Все умел, на всем умел играть, и на мриданге тоже. ის ამბობს, რომ მამაჩემ ზუსტად ეს უნდა და ყველაფერი მსოდნოდა, ყველაფერს დაკვრა მრიდანგაზე დაკვრაც. Мама хотела, чтобы, по-моему, да, его мама хотела, чтобы он поехал в Англию и стал юристом. დედამ ის კი სურდა, რომ ის ინგლისში წასულიყო და იურისტი გამხდარიყო. Вот. Но отец мой сказал, нет, он не поедет туда, он не станет млечхой. მაგრამ მამამ თქვა, ის არ წავა იქ, ის არ გახდება მლეჩხა. И вот благодаря этому мы сейчас все сидим здесь, да, и можем воспевать святые имена, у нас есть преданные, потому что отец его держал всегда вот эту связь йогу, да, он не разменивался на какие-то там деньги, которые там сулит, вот эта профессия, еще на что-то, престиж. და ზუსტად ამის მეშვეობით ჩვენ ახლა აქ ვზევართ და ვსაუბრობთ ამის წყალობით, რადგან მამამისი დაკავშირებული იყო კრიშნასთან, კავშირი ჰქონდა და ის არირჩეოდა ფულს და სხვადასხვა რაღაცებს. Да, потому что общение очень важно. Можно оскверниться очень легко общением, кто нас окружает. ამიტომაც ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მარტივად შეიძლება დაბინძურდე ურთიერთობით, ვინც გარშემოა. Поэтому надо всегда выбирать, как Арджуна выбрал Кришну, да, не армию там эту, а выбрал Кришну. ამიტომაც ყოველთვის სწორად უნდა ვირჩევდეთ, როგორც არჯუნამ აირჩია კრიშნა და არა არმია. Но как это тоже, поначалу мы, может, не поймем, но нужно всегда нам руководство, тех, кому доверяем, опытных преданных, серьезных, искренних преданных, которые нам подскажут. კი, თავიდან შეიძლება ვერ უხედავდეთ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიხემძღვანელოთ, ვკითხოთ უფროს ნამდვილ გურწფელ ერთგულებს, რომლებსაც ვენდობით ნამდვილი გურწფელი ერთგულები და ისინი გვეტყვიან რა როგორ მოვიქცეთ. Да, потому что общение очень важно. Можно оскверниться очень легко общением, кто нас окружает. ამიტომაც
У меня тоже был выбор, когда я выбирал между Австралией и Грузией, куда поехать. მეც მქონდა Вот. არჩევანი საით წავსულიყავი საქართველოში თუ ავსტრალიაში. В Австралии там климат, там манго падают чуть ли не на голову с бананами. Община там много-много гектар, там у них коровы, все вообще для жизни есть. ავსტრალიაში არის ყველაფერი, კარგი კლიმატი, მანგო, ბანანები, ერთგულთა საზოგადოება დიდი საქვთ ფერმა, ყველაფერი რაც საჭიროა. Божества там такие красивые вообще. Ох, просто радышьям. და ღვთაებებიც ძალიან ლამაზები ჰყავთ რა თაშიამა. И самое главное, почему я хотел туда поехать, что там с общины у них организовано 3 раза, ну минимум 2, выезжают на Харинаму. Ну, в автобус садятся преданные, едут на Харинаму. და ყველაზე მეტად რაც რატომაც მივდიოდი, ისინი ავტობუსით ძალიან ხშირად გადიან ხოლმე ჰარინამაზე. И также у них в общине на земле организован такой небольшой лагерь для волонтеров. და ასევე მიწაზე აქვთ ბანაკი მოწყობილი მხალისეებისთვის. И там со всей страны, нет, со всего мира приезжают туда люди в этот лагерь. Им там предоставляется жилье, их учат, как прасад предлагать, йогу их обучают, с ними там асанами их обучают, мантры как воспевать, все их обучают всему, бесплатно. და ყველა მსოფლიოს ყველა სხვადასხვა ნაწილიდან ჩადიან ამ ბანაკში ერთგულ და იქ ერთგულებს ყველაფერს უფასოდ ასწავლიან, როგორ გააკეთო პრასადი, იოგა როგორ შეასრულო და ყველაფერი. Вот. И я у наставника спросил. Там предан их или начинающих обучают? Не, волонтеры просто новые люди, которые приехали на земле пожить, картошку научиться сажать, там с коровами побыть. Вот их обучают всему. Хатха-йогу их обучают, там, как прасад предлагать, и бхакти-шастры, вот так вот. Их там человек по 50 живет в лагере в таком. ახალ ადამიანებს მოხალისეებს ასწავლიან, უჭერ არიციან კარტოფილის დარგვას, მიწაზე ცხოვრებას და ყველაფერს რაც საჭიროა. Потому что, в основном новым людям, им непонятен сразу Кришна. Им нужно что-то такое, с чего начать. Вот, как-то, попроще что-то. რადგან ახალ ადამიანებისთვის კრიშნა თავიდანვე გავგვებარია მათ რაღაც სჭირდებათ, რითიც დაწყებას შეძლება. Вот, я у наставника спросил, говорю, так и так, вот, есть такое желание. ჩემს დამრიგებას ვკითხე, ასე და ასეა მაქვს ასეთი სურვილი. Вот, и, я ему сказал, что хочу вообще, может быть, так как Австралия далеко, наверное, вообще на всю жизнь уеду уже и, наверное, возвращаться не буду. ავსტრალია რადგან შორს არის, ალბათ წავალ მთელი ცხოვრება იქ ვიქნები და აღარც დავუბრუნდებიო. Вот, но он не благословил. მაგრამ მან არ მომსაკურთხევა. Сказал, не надо тебе в Австралию. Ну, объяснил, почему, сейчас не буду говорить. В общем, так вот, по милости преданных. მითხრა, ახსნა კიდეც რატომაც არ არის საჭირო იქ წასვლა, არ დავაკონკრეტებ. ასე ერთგულთა წყალობით. И сейчас я понимаю, что это милость, что, слава Богу, что я туда не поехал. ახლა ხვდები, რომ ეს წყალობაა, მადლობა ღმერთს, რომ იქ არ წავედი. Харе Кришна, преданные, уже время. Я не знаю, может быть, кто-то еще хочет. Я так не задал, так это. Ага, да, Шиби Прабху. Угу. Хотел добавить тоже. Затянулось это все. По-быстрому тогда что-нибудь придумать. Я согласен, во-первых, что вы все говорили, это очень правильно. И очень важно знать именно, что не является нашим. И Шрила Прабхупада в самом начале, он как бы в начале самой Бхагавад-гиты, он дает предрелигиозные принципы. Это 4 принципа, которые мы все знаем, но которые мы, может, и не соблюдаем даже. Это не принимать алкоголь, наркотики, потом не заниматься сексом, еще какие еще это 4 принципа? Азартные игры. Азартные игры и интоксикации. Незаконные половые отношения и мясоедение. И мясоедение.
И вот эти все 4 принципа, если мы будем соблюдать, мы уже находимся в рамках. Потому что здесь идет речь, как я понимаю, идет речь именно о сдерживании своих чувств от объектов разных чувств. И начинается это именно с этого. И это как бы предрелигиозные принципы, они очень важны для преданных. Да? Мы иногда можем пасть. Это не застрахованы никто от этого. И потому мы абсолютно не можем утверждать, что вот мы уже такие преданные, и мы уже соблюдаем это все. Потому что мы находимся все-таки под влиянием материальной энергии. И это очень важно понять, что это все, что перечислил Шрила Прабхупада, это очень актуально для нас в начале преданного служения и до конца нашего преданного служения, потому что это проявляется не только в физическом именно исполнении вот этих 4 принципов, то есть нарушении этих принципов, а также на умственном уровне мы тоже это можем все нарушать. И, как говорится, в Кали-югу, конечно, мы не будем нести такую реакцию за эти нарушения, да, если мы в уме будем соблюдать, не будем соблюдать эти принципы. Но все равно какую-то реакцию будем получать, и это будет как бы препятствием на пути нашего преданного служения, становиться камнем, который трудно нам преодолеть. Вот. И очень важно сначала на грубом уровне научиться это все исполнять очень, потому что на самом деле мы тоже находимся в таком неофитском положении. Ну, не все, по крайней мере, ну, многие из нас, да, и там есть начинающие преданные, и это очень важный момент, чтобы донести до нашего сознания, что вот это не только на грубом уровне, и на тонком уровне мы должны отказаться от этого всего, от этих, и это как раз я считаю, что это ответ на ваш вопрос, что мы не должны брать того, что нам не принадлежит. Потому что там, в первую очередь, чужая жена – это очень большой грех. Мы не можем желать чужой жены так. Или каких-то наркотиков, интоксикации, денег, которые на черном рынке зарабатываются. Хотя мы можем иногда приступать это, но истина заключается в том, чтобы отказаться от этого всего, потому что это привязывает нас к материальному миру. И когда мы привязываемся к этому, от этого материального мира назад мы получаем страдания, которые постоянно нас преследуют. И мы должны понять, что... შევაჯამებ ყველაფერს და ასრულებ და შევაჯამებ მოკლედ ვიტყვი ყველაფერს. მეც უნდა დამამატო ერთი. გადათარნე რათი? შევეპრაფო ამბობს, რომ გეთანხმებით რა ყველაფერს ვეთანხმები ყველას რაც თქვით და მინდოდა მე თქვენ იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ გავიგოთ სხვის წილს ვიღებ თუ არა. მაგრამ შრილა პრაბჰუპადამ ჩვენ მოგცა ბჰაგავად გიტას დასაწყისში 4 პრინციპი, რომელსაც ჩვენ ან ვიცავთ, ან არ ვიცავთ. და მნიშვნელოვანია, რომ თუ ამ 4 პრინციპს სწორად უყურებთ და სწორად ვიცავთ, ესე იგი სხვის წილს არ ვიღებთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, როგორც ერთ გულის საწყის საფეხურზე, ასევე ბოლო საფეხურებზეც ამ 4 პრინციპის დაცვა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავიდან კი ვისწავლოთ ამ პრინციპების უხეშ დონეზე დაცვა, მაგრამ შემდეგ ჩვენს ჭკუაშიც ვისწავლოთ ამ პრინციპების ნატიფ დონეზე შესრულება, რადგან შეიძლება უხეშ დონეზე ვიცავდეთ ამ პრინციპებს, მაგრამ ჩვენს ჭკუაში ვარ ვღავდეთ. და ნათქვამია, რომ კალის ეპოქაში ფიქრის გამო არ დაისჭები, მაგრამ ეს მაინც დაგაბრკოლებს ეს ჩვენს ჭკუას წაიღებს კრიშნას ცნობიერებისგან და მაინც რაღაც რეაქციები გექნება და ხელს შეგიშლის, ეს გახდება ქვა, რომელსაც ვერ გადააბიჯებ. ჩვენს ერთ მომსახურებაში დიდი დაბრკოლებად იქცევა, ამიტომაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს 4 პრინციპი არის ნატიფ დონეზეც. ჩვენ ჭკუის დონეზეც არ უნდა ვარღვევდეთ ამას. მაგალითად,
სხვისი ცოლი თუ გსურს, ჭკუაში ფიქრობ სხვის ცოლზე, ეს დარღვევა ის შენ არ გეკუთვნის და ეს გაბრკოლებს ასევე თუ ფიქრობ იმ ფულის შოვნაზე, რომელიც შავ ბაზარზეა გამომუშავებული. ანუ ეს 4 პრინციპი ჭკუაში დაცვაც ძალიან მნიშვნელოვანია. და გვესმოდეს რომ არა მხოლოდ უხეშ დონეზე ეს 4 პრინციპი, არამედ ნატიფ დონეზეც. მადლობ, რატი, შენ რა მახსოვრება ქონია, ნო. ხო და поэтому как бы наше преданное служение, оно и мы лишь только по этой причине наше преданное служение как-то затормаживается. Ну, то можем мы, нам трудно читать джапу, нам трудно совершать какое-то преданное служение, ложное эго всегда на нас давит. Это все потому, что еще мы должны понять, что внутри себя мы очень в низком положении, гуны страсти, они влияют на нас. Но, как сказал вот преданный один, вот Владимир, да, вот только что задал передо мной вопрос, который задал. Я извиняюсь, имя забыл я его. Из Украины преданный. Как зовут? ამიტომაც ჩვენ შეგნით ეს ყველაფერი როცა ჯერ კიდევ ურჩება ჩვენ გვიჭერს ერთგული მსახურების შესრულება, რადგან ჩვენს შეგნით არ ვართ ამ ყველაფრისგან გათავისუფლებული და ეს გვაბრკოლებს იმაში რომ წინ ვიაროთ. Что мы должны эти гуны материальной природы, невежество, страсть и благость, это мы не можем отказаться от этого всего, потому что материальный мир, он соткан из этих 3 гун материальной природы. ჩვენ ვერ ვიტყვი თუ არის მატერიალური გუნებზე, მატერიალურ სამოდუსზე, რადგან მთელი მატერიალური სამყარო ამით არის მოქსოვილი. Мы даже без этих гун не сможем действовать, потому что не сатва, а раджагуна – это гуна, с помощью которой мы действуем. Мы не сможем даже действовать, даже преданное служение не сможем совершать без раджагуны. რადგან გუნების გარეშე ჩვენ ვერც კი ვიმოქმედებთ, რაჯაგუნა ის გუნაა, რომელიც მოქმედების საშუალებას გვაძლევს და ერთ სამსახურსაც ვერ შევასრულებთ რაჯაგუნას гარეშე. Также мы не можем обходиться без гуны невежества, потому что если мы не будем находиться какой-то период времени в гуне невежества, мы не сможем вообще поддерживать свое существование, жизнь. უმეცრების მოდუსზე ვიტყვით უარს, რადგან გარკვეული დრო უმეცრებაში თუ არ ვიქნებით ცხოვრებას, ჩვენ საერთოდ სიცოცხლეს ვერ შევინარჩუნებთ ამ სხეულში. Потому что если мы не будем попадать в гуну невежества и уснем, не будем спать, не будем отдыхать, это и есть гуна невежества, когда мы спим. Тогда мы не сможем действовать, это долго не протянется. რადგან თუ ჩვენ არ დავიძინეთ და როცა გვძინავს ეს უმეცრების მოდუსია, უმეცრების გუნა, მაშინ დიდხანს ვერ გავქაჩავთ ერთგულმსახურებას. И мы не сможем находиться в сатвагуне постоянно, к которой мы так стремимся. და ჩვენ სატვაგუნაში მომდმივად ვერ ვიქნებით, რომლისკენაც ასე მივისწრაფით. Потому что это будет происходить до тех пор, пока мы вообще не выйдем из-под влияния этих 3 гун материальной природы. Не останемся в сатва, шудха-сатве, но до тех пор мы должны действовать так здесь. И как это возможно? Вот это вопрос, который именно самый важный. და სანამ ჩვენ შუთა-სატვას დონემდე არ გავალთ და სრულად არ გავთავისუფლებით ამ სამი მოდუსისგან, ჩვენ მათ გარეშე ვერ ვიარსებებთ და როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს გუნები, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვაა. Вот этот преданный, он как бы ответил на этот вопрос, он сказал, мы должны занимать все гуны в преданном служении, невежество, страсть и благость. და ამ ერთგულმა სწორად თქვა, რომ ჩვენ ყველა გუნები უმეცრებაც, უნებაც და სათნოებაც ერთგულ სამსახურში უნდა გამოვიყენოთ. И это очень большой объем информации, если вкратце хотите, могу сказать. ძალიან დიდი ინფორმაცია ის და
თუ გმინდათ შემიძლია მოკლედ ვთქვა, მოკლედ. То есть элементарно, чтобы занять гуну благости, надо все, что есть в гуне благости, то, что мы знаем как гуну благости, предлагать на служение Господу. და მაგათაც სათნოების მოდუსში, რაც ვისეთ ყველაფერი, რაც სათნოების მოდუსშია, ჩვენ უფალს უნდა მიუძღვნათ, შევთავაზოთ. Также то, что есть в гуне страсти, все, что есть в гуне страсти, мы тоже должны предлагать Господу. ყველაფერი, რაც ნების მოდუსშია, ისიც ჩვენს უფალს უნდა შევთავაზოთ. То есть все, что мы делаем, наша деятельность должна стать преданным служением. Вот. ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ, მთელი ჩვენი მოქმედებები ერთგული მსახურება უნდა გახდეს. Потому что мы встаем утром, намываемся и начинаем какую-то деятельность. Кто-то служит божествам, кто-то служит уборкой храма, кто-то готовит, кто-то слушает Шримад Бхагаватам. И все это, если это все направлено на удовлетворение Господа, тогда она имеет смысл. Тогда мы ничего не воруем вокруг у окружающих. ჩვენ დილით ვდგებით, ზოგი ღვთაებებს ეთაყვანება, ზოგი პრასადს ამზადებს, ზოგი კიდევ სხვა რამეს აკეთებს და სხვადასხვანაირად ვემსახურებით უფალს და თუ ასე ვიქცევით და ეს ყველაფერი უფლის დასაკმაყოფილებლად კეთდება, მაშინ ჩვენ არავის ვყარავთ არაფერს. А также гуна невежества, если мы не отдохнем, не выспимся, мы не сможем заниматься преданным служением. ასევე უმეცრების გუნაც თუ არ დავისვენეთ, თუ არ დავიძინეთ, ჩვენ ვერ დავკავდებით ერთგული მსახურებით. Да, это гуна невежества, отвратительная, но мы ее используем для того, чтобы мы могли на следующий день опять совершать служение в гуне благости и страсти. То есть это направлено тоже для служения Господу направлено. უმეცრების მოდუსი საზღვარი რამ არის, მაგრამ ჩვენ მაინც ვიყენებთ ამას, ვიძინებთ, რომ შემდეგ მეორე დღეს სათნოების მოდუსში, უნების მოდუსში შევასრულოთ საქმიანობები, რომლებიც უფლის დაკმაყოფილებისკენ არის მიმართული. И когда мы будем действовать так, мы никогда не станем ворами. და როცა ასე ვიმოქმედებთ, არასდროს გავხდებით ქურდები. И никогда не Очень брать. хорошо и станем. Например, может преданный где-то не воровать, но видишь, и на праздниках, на воскресных людей много, а преданные берут просады для себя, наполняют банки, наполняют бутылки с этими чаранамритой, а там люди ждут, им не раздают, не хватает им, а преданные домой забирают. Как они могут избавиться от страсти и невежества? Предлагая все Господу. Когда человек все это пределает для Господа, он тогда забираешь для себя, например, вот не раздали еще бутылки, там половина бутылок уходит на чаранамрит, не спускают внизу, не раздают людям, а наполняют и друг другу угощают и дают, и просады. За милостью Господа надо охотиться. А как ты думала? Надо стремиться его получить, стремиться. Тот человек, который стремится получить милость Господа, тот получает. А как? В этом мире все вот так создано. Мы же находимся... Можно я тоже поучаствую? Не обязательно для себя забирают эти набирающиеся просад или чаринамриту, а может это для тех, кто... не должны оставаться. Мы не должны критиковать это никого. Уже виноваты, это очень важно. Я говорю правду. Это не критика, это боль в сердце. Правда, я согласен. Ну, поэтому
Я там стою, когда готовый просад, я стою там и никому ничего не даю возможности набрать. Кто там заведует этой, как его, Чаринамритой, он тоже не должен никому давать такие возможности. Потому что, как бы, все должно распределиться Я поровну. это говорю. Я о чем говорю? Я говорю немножко о другом. Это виноваты мы сами. Потому что, конечно, люди несовершенные, они хотят взять много, но мы в этом случае не должны им давать. Потому что ум человека так создан. Но если человек будет соблюдать регуляции преданного служения, если он станет чистым преданным, все будет задействовать, он не будет так поступать. Он будет... Дело в том, что не то, что мы говорим о тех, кто, мы говорим как, механизм, как нам исправиться от этого всего, как нам избавиться от воровства. И если мы будем чистыми преданными, будем понимать, что все принадлежит Господу, все, что мы делаем, все это не наша заслуга, а это все надо отдать Господу, тогда зачем нам воровать? Незачем, теряет смысл воровство. Мы же сами это все делаем. Зачем нам это воровать? Мы это делаем для предложения Господу. И естественным образом мы перестаем воровать. Мы перестаем покушаться на чужое. Потому что мы понимаем, что это все принадлежит Господу. И минимум то, что мы можем получить, мы получаем это. Ну, в рамках 4 Что я принципов. хочу сказать, что поводом того, что не надо критиковать, нам очень много и боятся, вот так пугают, не надо критиковать, критика это очень опасно, факт остается фактом. Мы должны, если мы не будем говорить об этом, что не так происходит, не знаю, это Ну, допустим, обратимся. В христианстве так, не надо потом критиковать, и они творят, что хотят. Я так понимаю, что что происходит сейчас. Госвами Махарадж часто об этом говорит и очень переживает, что если что-то не так происходит, это надо говорить, это не критика. Это не критика. Надо это говорить, если у нас есть надо немножко развиваться. Мы можем говорить, если нам это как бы, если мы кого-то можем, у нас есть полномочия кому-то учить. Да. Если у нас нет такого полномочия, мы должны прийти старшему сказать, вот так и так. И в храме там, когда, допустим, за просадом все приходят. Я скажу обязательно, когда понадобится. Ну, надо так действовать, чтобы не оскорбить никого, надо так действовать через тех, кто, через старших преданных. То есть, я тоже в храме там пришел, я увидел, когда там я рассказал и Радхабхави, и советам, членам совета, всем сказал, все вот просад до того, как раздадутся, уже расхищают весь просад. Ну, понятно, просад привлекательный, все хотят просад, но должно всем хватить, да? И надо сделать двери там, закрыть двери, и никому не пускать никого туда. А Чаринамриту надо тоже там закрыть, и только выносить, когда идет раздача. Это элементарно, это как бы культура поведения. Это... Ну, мы говорили немножко о другом. Чужое нельзя брать.